ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დღეს დამწერლობის ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალი სამ დღეს გასტანს, რომლის ფარგლებშიც ყოველდღიურად სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართება. Iranelli kaligrafi Fateh Hezatpuri საქართველოში სპეციალურად დამწერლობის ფესტივალზე დასასწრებად ჩამოვიდა. Ის ფესტივალის სტუმრებს ირანულ ენაზე სასურველ წარწერას ჩუქნის. Მე აქვიმყოფები საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მოწვევით. მონაწილეობას ვგებულობ დამწერლობის ფესტივალში. მომავალში კიდევ უფრო საინტერესო და მასშტაბური ფესტივალები გაიმართება. Უცხოელი სტუმრების გარდა ღონისძიებაში ქართველი სტუდენტებიც მონაწილეობენ. ახალგაზრდები საყოველთაო წერის აქციის ფარგლებში ქართულ ამბანს გადაწერენ. სტუდენტების ნამუშევრები ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის არქივში შეინახება. ეს არის ძალიან დროული, ძალიან კარგი ღონისძიება, კიდევ უფრო რაც კიდევ უფრო გაიტანს ქართველების სახელს ფილოსოფიაში. ღონისძიების ფარგლებში დასრულდა პროექტი გადავწეროთ ვეფხისტყაოსანი. რუსთაველის პოემა ახალგაზრდა კალიგრაფებმა გადაწერეს. შემოთავაზე რომ დამეწერა ერთი სტროფი ეს ვეფხისტყაოს მის და მე ახლა ვწერ პირველ სტროფს, ოღონდ ეს სტროფი ნომერით არის 153. ფესტივალის მიზანი ქართული დამწერლობის პოპულარიზაცია და მრავალსაუკუნოვანი ქართული კალიგრაფიული სკოლის აღორძინებაა. იმდენად დიდი ქონდა კონკურს გამოხმაურება, იმდენად ბევრი ახალგაზრდა, ბევრი ბავშვი, ზრდასრული ასაკის ადამიანები ჩაერთნენ, რომ მივხვდით, რომ ესეთი ფესტივალი, დამწერლობის ფესტივალის ჩატარება ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ქართული დამწერლობა, რომელიც არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, შევინარჩუნოთ, მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, მაქსიმალური პოპულარიზაცია მოახდინოთ. ვფიქრობ, რომ იქნება ნამდვილად გამორჩეული ფესტივალი თბილისის სხვადასხვა ფესტივალებისაგან. ქართული დამწერლობა, ქართული ანბანი, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას და ინტერესს მსახურებს ყოველთვის ამაში ყველა დამეთანხმება. ფესტივალის ფარგლებში ყოველდღიურად გაიმართება ანბანის თემაზე შექმნილი ხელოვნების ნიმუშების გამოფენა გაყიდვა. ამ კარავში გამოფენილი არის იაპონური ნამუშევრები, ასევე ქართული ნამუშევრების, ქართული ავტორების მიერ შესრულებული ნამუშევრები და ასევე კერამიკაზე, თეკაზე, ტყაზე შესრულებული ხელნაწერები. ფესტივალს ალბომ ქართულ დამწერლობის პრეზენტაცია დახურავს. ალბომში ცენტრის კოლექციიდან არჩეული ქართულ ხელნაწერთა ამსახველი ფოტოებია შესული.